მადრიდში სახლი ვიშოვე. გზად ხართ სახლის ტურისთვის? წავედით. მოგესალმებით ჩემს სამფლობელოში. გადავინაცვლოთ მისაღებში. აქ ორი მისაღები არის გაერთიანებული, ამიტომ დავიწყოთ პირველით. ეს არის პირველი მისაღები, სადაც გვაქვს ულამაზესი ბალის ხედი და მის მოპირდაპირედ სათავსო, სადაც წესი და რიგით უნდა იყოს ტელევიზორი, მაგრამ რადგან ტელევიზორს არ უყურებ, ეგ პრობლემა არ არის. დივანი საკმაოდ კომფორტულია და ვუყურებ აქ როგორ დაიძინებს ჩემი სტუმარი. სამზარეულო, რომელიც არის პატარა, მაგრამ უკვე ვიცი რა გემრიელობებს მოვამზადებ აქ. როცა ქართულ კერძებს მოვამზადებ ესპანელ სტუმრებთან ერთად აქ გავშლით სუფრას. გვაქვს საკმაოდ კარგი აბაზანა, უამრავი სათავსოთი და რა თქმა უნდა ჩემი ოთახი. ასევე არ დაგვავიწყდეს ის ფაქტი, რომ მაქვს აივანიც. სხვათა შორის ბინის უკეთ მოწყობაზე რომ ვფიქრობ, სახლს ბევრი რაღაც აკლია და ერთი რაღაც გამახსენდა. ახლა რომ საქართველოში ვიყო, საქართველოს ბანკის საკრედიტო ამექს ბარათით, რომლის ციფრული ვერსიის აღებაც უკვე მობილ ბანკიდანაა შესაძლებელი და თუ 1 აპრილამდე აიღებ 0 ლარი საკომისიო გექნება პირველი წლის განმავლობაში, მთლიანად ექსტრა ჯიზე და ექსტრა მარკეტზე ვიშოპინგებ. ამიტომ 24 მარტს თუ შოპინგობ, თან ამექსით გადახდისას იბრუნებ 30% კეშბექს MR ქულებში. მაქსიმუმ 150 ლარის ექვივალენტი და ერთი MR ქულა უდრის 3 პლუს ქულას. ეს კი არის ბოლო საიდუმლო ოთახი, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით რა არის და მე შემდეგ ვიდეოებში გაგიზიარებთ. კარგად!